გესალმებით ყველას. ბიჭები და გოგოები ერთად გესალმებით. მოკლედ ჩვენ ახალი სახელები გვაქვს ოჯახში ერთმანეთს ესევე წახით. ნანი, ხახუ, ნანუ, ხრიკო and ხრიკო ჯუნიორ. მოგესალმებით. აი გულახტილი, გულახტილი თო ამახო პაგე. აი ხო და გაყენე კარხასიაძე. და მოწყენილი იყო მანამდე, ვერძნი დავაღუნეთ. როგორ ხარჩებო? მაგრაძან. კი. ვა, ეს მაგრად ყოფილა. დამწევა мама, ყოველშა. აი მე უფრო კარხი. უფრო კარგი შეიძლება 11 მეტრობელი უფრო კარგი. ნახეთ, ნახეთ ვიდეოები, გადავხედეთ რაღაცა ჩვენ არქივს და გავახსენდა რა. რა. მე რო ფეხი მოვიჩენჩხე გუდაურში ერთად ფსრიალებდით. მონიშნულები ვეღარ გავაკონტროლე და გადავედი და უკრეპავში. გავაკონტროლე და უკრეპავში. ვიტრიალე, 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 დავილე წეს უკიდან მომყვებოდა უკან. ან უყურებ და მეცად არის. სულ შენ წაიქეცი ანერვიული და წაიქეცი. და გვაქვს ვიდეოები, ბუხში ყესები გავიწყვიდე და როგორ ვაგდევარ ماشინამ რო ჩვენ ამდი და საშიდელი ტკივილი და ماشი რო მივლის. ხუთი თვეულით მესაწყარი. ხუთი თვეულით. არა, ჯერ იქვე, ფეხი გაშალე мама, ცივი დაგადო мама. დაჩი, აიც რა მაინტერესებს, мама სუყურებ, რომელიც ძალიან გიყვარს, სულ მაგასთან ერთად ხარ და ხედავ. ტრიალებს თავში შარტალებს აკეთებს და მე ტრიალებს ზურგი ეს აი პანიკაში არ ჩავარდი არ დაიწყე ტირილი პირობითად ან არ დაიქეცი არა უბრალოდ ცოტა ანერვიულობ რა საყვარელი ცოტა შოკოლადი ქონდა ჯიბეში და რა ანერვიულობა შოკოლადი ქონდა ჯიბეში მე რო შევჭამე შოკოლადი დაუწონარდი აა იქვე დაიწყე შოკოლადის ჭამა ძალიან გამაჩული ახალ წნარდები და მე მოდი ნახოთ ეს ვიდეო ხარ აა გვაქვს ეს ვიდეო რა კარგია აბა რა უნდა ვიპოვეთ და ამაზე ავაგეთ წელი დღევანდელი ჩვენი თემა აბა ნახოთ ნახოთ ვიდეო ისეთი ავილეთი რომ ვერ დავდივარ მუხლი დავიზიარე აბა ველოდები სასწრაფოს ჩემი შვილი ახლა მოიგოს ჯო, ყველა ის არის რომ მოშორებული. ეგრეა. ეგრეა, მაინც ნერვი. მაგრამ მაინც კბები. დიდი უკმები ნერვი ხოლმე. რა საკეთებ? რა შენი თქმა და Goodbye season. Goodbye my leg. და ჩიქი აყირავდა мама აყირავდა мама აუ დაჩი არ გეწყიდოს მაგრამ რა ტკივილსიტანდი ასე მშვიდად წარმომიდგენია კი და წარმოდგენაც არ მაქვს როცა შვილი გიყურებს ყველაფერს მშვიდად იდან რა ვქნათ კი შვილების გამო რაღაც სხვა ის გერთვება და ყველაფერი თითქოს შეგვიძლია მეცაც გეტყვი უკანა გზაზე ხინკალიც კი ვჭაბეთ სიმწრით მაგრამ რა გვექნება ან ესებ დაწყვეტილ მოკუჩებზე გაწყვეტილი მე მგონი ირაკლი შეოდა და მაგიტო გაიწვიდა ყესები რომ ხინკლებზე წავსული ან მიზეს ეძებდა ხო ხინკალი როგორ ეჭამა შე როგორ ესე იგი აი მე მაპატია დღეს ესე იგი ტრამვებზე ვსაუბრობთ ტრამვებზე ვსაუბრობთ და ვსაუბრობთ უფრო პირველად გადაუდებელ ერთმანეთის შველაზე რა შეიძლება გავაკეთოთ ჩვენ არ ვართ პროფესიონალები არ ვართ ექიმები მაგრამ აი მთაში შუა მთაში ავყირავდი დავეცი ეს დამემართა და რა შეიძლება გავაკეთებინა იმ წუთში რაც ვიცოდით ცივი უნდა დაგვედო მუხზე და ასე შემდეგ თოვლი დაიდეთ თოვლი დაიდეთ ამისთვის ეხა ჩვენ რომ საბაზისო ცოდნა გქონდა მაგდა რომ ცივი დავიდოთ მაგრამ დანარჩენი არ ვიცი და ეხა უფრო ბევრ ამას გვასწავლის ჩვენ გიორგი ტატუნაშვილი ყავს სტუბროთ რომელიც არის კომპეტენტური ადამიანი პროფესიონალი და ბევრი სხვა ესეთი სიტუაციიდან როგორ გამოძვრეთ ან როგორ მივიყვანოთ თავი იქამდე სადაც პროფესიონალები გიშველიან ერთმანეთს როგორ გიშველიან საგანგებო სიტუაციის კოორდინაციისა და გადაუდებელი დახმარების ცენტრის ინსტრუქტორი ძალიან კარგ საქმეს აკეთებთ იმიტომ რომ ეს მეგონი ყველამ უნდა ვიცოდეთ ასაკის და მიუხედავად ხომ პირველი დახმარება პირველი დახმარება ძალიან მნიშვნელოვანია, ხო? შეიძლება ჩვენ დაგვჭირდეს პირადად, საკუთარ თავს რო გავუწიო და ვიცოდეთ თუ რა უნდა გავაკეთოთ და ყველაზე მნიშვნელოვანია ის, რომ ვიცოდეთ რა არ გავაკეთოთ. და რა თქმა უნდა, გარშემოყოფებისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აღმოჩნდეს ვიღაცა გარემოში, ვინც პირველად ახმარებას უზრუნველყოს იმავე წუთებში. რა თქმა უნდა, შეიძლება ეს არ იყოს რაღაცა სასწაული, მაგრამ ეს არის ხოლმე საწინდარი იმისა, რომ შემდეგ უკვე აზრი ჰქონდეს დახვეწილ სამედიცინო დახმარებას. გიორგი,
მადლობა კიდევ ერთხელ სტუმრობისთვის. მე და დაჩი ჩემი შვილი მამისერთა ძალიან ხშირად დავდივართ ისეთ ადგილებში, სადაც შეიძლება ვერც სასტრაფო მოგვაგნოს, ვერც ვერავინ მოგვაგნოს და მარტო ერთმანეთს უნდა უშველოთ. ეს ერთი შემთხვევა იყო ახლა, რაც ჩვენ გუდაურში დაგვემართა, მაგრამ ხან ველოსიპედები თვართ, ხან ფეხით ვიდივართ ტყეში. როგორ უნდა მივხედოთ ერთმანეთს? უფროსმაც და უმცროსმაც შეიძლება არ ვარ მე და ჩემი ტოლი ადამიანი წასული და ბავშვი. პირველ რიგში რომ პანიკაში რო არ ვარდება, ძალიან დიდი მადლობა мама ასეთი რო ხარ. და დავიწყოთ, მოდი თუნდაც აქედან, აი მოტეხილობის დროს მე წავიქეცი, უძლიერესი ტკივილი ვიგრძენი მუხში და ну вици სადღაც კიდურში მინიმუმ რა ტკივა შეიძლება ნეკნიო შეიძლება როგორ ვიქცევი მე რომელიც დაზიანებული ვარ და როგორ იქცევა ჩემი შვილი რომელიც იქ არის იმ წუთში ჩემთან. ხო, ძალიან მნიშვნელოვანი აღნიშნავ დაჩის ასე თქვა ესეთ მდგომარეობას, როდესაც პანიკაში არ ვარდება და სიმშვიდეს ინარჩუნებს, ეს არის ჩათვალეთ ყველაფერი ყველაფრის საწინდარი. Რომ ყველაფერი კარგად გავაკეთოთ, გავიხსენოთ თუნდაც თუ როგორ უნდა მოიქცეთ, როდესაც პანიკაში ხარ, ვერ იხსენებ, ვერ შეიძლება იცოდე რაღაც გაკეთება, მაგრამ იმ წუთში არ გახსოვს. სიმშვიდე ძალიან მნიშვნელოვანი გახლავთ პირველ რიგში. პირველი ეს ეგი სიმშვიდე შევინარჩუნოთ. კარგია, დაჩი ეს ყველაფერი. ხოლო რაც შეეხება შემდეგ თუ მაგალითად მოტეხილობის დროს, ან თუნდაც ნებისმიერი ტრამვის დროს დავეცით თუ როგორ მომხდა, ამას ძალიან მნიშვნელობა არ აქვს. თუ ტკივილს გზნობთ, ეს ტკივილი არის ძლიერი, პირველი რაც უნდა გავაკეთოთ, ძალიან მნიშვნელოვანია რომ 1-1 2-ზე დავრეკოთ და უყოვნებლივ და ოპერატორს გადავცეთ შესაბამისი ინფორმაცია. ეს ინფორმაცია პირველი ორი რაც აუცილებლად უნდა მივაწოდოთ პირველი წუთებში არის ის რომ სად ვიმყოფებით და ვისი დახმარება გვესაჭიროება. შემდეგ რა თქმა უნდა ოპერატორებს გააჩნიათ დანარჩენი პროტოკოლით გათვალისწინებული კითხვები და რა თქმა უნდა ადეკვატურად უნდა გავცეთ ამას პასუხი რომ სათანადო დახმარება დროულად მოვიდეს ჩვენამდე. ხოლო სანამ სამედიცინო დახმარება მოვა ჩვენამდე, მნიშვნელოვანია რომ ის კიდური რომელიც დავიზიანეთ იყოს უძრავ მდგომარეობაში. არ უნდა გავაგრძელოთ ასე თქვა ფიზიკური დატვირთვა, არ უნდა გადავადგილდეთ და თუ რა თქმა უნდა შესაძლებელია დაორჩეთ ადგილზე და დაველოდოთ სასტრაფო დახმარების სამსახურს. როგორც ვიდეოში ვნახეთ, ცივების დადება ძალიან მნიშვნელოვანია პირველი წუთებში, რომელიც გარკვეულწილად ამცირებს ტკივილს და ამცირებს შანსი იმისა, რომ შეშუპდეს კიდური და ასე თქვა გაღრმავდეს დაზიანება. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პირველი წუთებში ეს ცივის ფენების მოთავსება. თუ რა თქმა უნდა ამ ყველაფერს სისხლდენა ახლავს თან, რომელიც შეიძლება განვითარდეს სხვადასხვა დაზიანების დროს, ეს უპირველეს ყოვლისა უნდა შევაჩეროთ. და როგორ ვაჩერებთ სისხლდენას? სისხლდენა თუ არის ცირე სისტენა, ეს შეგვიძლია პირდაპირ ზეწოლით, უბრალოდ ავიღოთ სტერილური საფენებით, თუ რა თქმა უნდა თან გვაქვს და სტერილური საფენებით მოვახდინოთ პირდაპირ ზეწოლა, თუ რა თქმა უნდა ეს სისხლდენა არის ინტენსიური და პირდაპირ ზეწოლით ვერ ჩერდება, შეგვიძლია გამოვიყენოთ ლახტი. იგივე გადაიჭიმა ხოლმე რაც გვინახავს. კი ბატონო, მაგალითად აგერს ჭრილობის ზევით. ჭრილობის ზევით, ხო. არსებობს ქარხნად დამზადებული, მაგალითად აგერ ასეთი ტურნიკეტი, რომელიც ძალიან მარტივია გამოსაყენებლად, იმისთვის რომ შევაჩეროთ ინტენსიური სისხლდენა. და რა თქმა უნდა, პირველ დახმარების ჩანთაში, ბანცირე ჩანთაში შეიძლება იყოს მოთავსებული სტერილური საფენები, ბინტები და ყველა ისაშუალება, რომელიც სისტემის დროს შესაძლებელია რაც პირველ რიგში უნდა გვედოს ამ ჩანთაში. ნახეთ, აი ესეთი პატარა ჩანთა არის, რომელშიც აუცილებლად უნდა იყოს, რა თქმა უნდა, ხო, სასურველია რომ თუ ვიმყოფებით ქალაგარეთ, თუ ვიმყოფებით ასე თქვა ისეთ ადგილებში, სადაც შეიძლება პირველად დახმარება დროულად ვერ მოუვიდეს. ესეთი საქართველოსში ძალიან ცირე ადგილებია, მაგრამ როგორც თქვენ აღნიშნავთ, დადიხართ ისეთ ადგილებს, სადაც შეიძლება დროულად ვერ მოუვიდეს. შეიძლება თან ვატაროთ თუნდაც მანქანაში ან თუნდაც ჩანთაში, ზურგჩანთაში გქონდეს მსგავსი საშუალება, რომელიც ასე თქვა ასეთ შემთხვევაში დაგვეხმარება. მაკრატელი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ გავათავისუფლოთ ის ადგილი, სადაც მივიღეთ დაზიანება, გავჭრათ ასაცმელი და სხვადასხვა სახის ასე თქვა საშუალებები, სტერილური ბინტი, ასევე მცირე ნაკაწრებისთვის ასე თქვა ათეზიური, კი ბატონო, საშუალებები. ეს არის ელასტიური ბინტი, შეიძლება გქონდეს თან. ასევე შეიძლება იყოს აგენახეთ დამწრობის. ეს ჩვენ თვითონ უნდა დავაკომპლექტო თუ იყიდება? არა, იყიდება. აი, იყიდება დაკომპლექტებულიც და ეს არის დამწრობის გელი, რომელიც აღნიშნულ მიდამოს აგრილებს და აჩერებს ასე თქვა წვის პროცესს. მოკლედ ეს ჩანთა უნდა გქონდეს ჩვენ, მაგრამ როგორ მოიხმაროთ? ეს არის
მახოვეთის ლურჯი. ეს არის ხელთათმანები, რომ ჩავიცვათ საჭიროების შემთხვევაში, რომ სისტემით არ დავისვაროთ. ეს არის ესეთი მცირე პატარა ბრელოკი, რომელშიც მოთავსებულია ერთჯერადი სახის ნიხაბი, face shield-ია, რომელიც დაგვეხმარება იმ შემთხვევაში, როდესაც ადამიანმა გააჩერა გული და გააჩერა სუნთქვა, მას მოგეხსენებათ, ჭირდება გულფილტვის რეანიმაცია, ხო? ზეწოლები გულმკერდზე, რომელსაც მოგვიანებით გაჩვენებთ ჩვენ მანეკენზე და პირველად ახმარების ჩანთაში სასურველია მოთავსებული იყოს ესეთი დიღაპი, რომელსაც შუაში აქვს სამხრივი სარქველი, რომელიც შეგვიძლია მოვათავსოთ პირის ღრუსთან. ანუ რო არ იკოცნაო, ხო? ანუ როგორც წესი ანუ კუჩის პირობებში, საველე პირობებში, პირდაპირში ჩაბერვა ხდება. და ბარიერი რო შევქნათ ჩვენ პირის ღრუსა და დაზარალების ღრუს შორის, მაგ შემთხვევაში გამოგვადგება. არის სხვადასხვა. ეს გაჩნდა ბაზარზე. კი, საკმაოდ დიდი ხანი არის. ამ პირში ჩაბერვის დროს რა ხდება? ამას უყურებს ხოლმე ფილმებში და გადაცემებში. აი ესეთი სიგივია, ესეც. ფილმებს უხსნით ამ ჩაბერვის დროს? არა. ფილტვებს არ უხსნით. უბრალოდ იმისთვის, რომ ადამიანმა ნორმალურად, ასე ვთქვათ, იცოცხლოს, საჭიროა როგორც სუნთქვა, ასევე გულის მუშაობა, ხო? შესაბამისად, გულფილტვის რეანიმაცია ნიშნავს იმას, რომ გავაკეთოთ ზეწოლები გულმკერდზე, რომ გულს მექანიკურად მივანიჭოთ ტუმბოს ფუნქცია, რომ სისხლი გადატვირთოს სამიზნე ორგანოების მიმართულებით, მათ შორის ტვინისკენ და რა თქმა უნდა, ჩაბერვები, რის საშუალებითაც ვაწვდით ჰაერს ადამიანს, იბერება ფილტვები, ჩვენ ჩაბერილ ჰაერთან ერთად მივაწოდებთ როგორც ჟანგბადს, ასევე ჩვენ ამოსუნთქულ ნახშირორჟანგს, რის შედეგადაც ტვინი აქტიურდება და ძალიან უხეშად რო თქვა, ფილტვებს ეუბნება, რომ ისუნთქოს. მოდი პრაქტიკულადაც ვანახებ და ჩემი დიდი თხოვნაა, ჯვარი მწერია კიდევ ერთხელ, მაგრამ დაჩი რო ისწავლოს რაღაცა ელემენტარული, რომ დაჭირდეს. კი ბატონო. ვანახოთ და თუ შეიძლება ვერ გავაკეთოთ. მე მაინც მგონია, რომ ამ ჩანთაში რაც არის მოთავსებული, თან პარალელურად ფიქრობ, მე ყველაფრის შემცვლელი შეიძლება, რომ უცებ მოიფიქროს ადამიანი. არ გაქთან ეს ჩანთა კამარი. რაღაცა არის ნებისმიერი თუნდაც საკუთხა სახვევი, ნებისმიერი თუნდაც ეს შეიძლება იყოს ბენდენა, შეიძლება იყოს სახვევი. გამიკეთებია ბაისური გამი ხევია და მე მას დახმარებითაც შეიძლება არ მგონია რომ ხა აი ამ ჩანთით დავიწყოთ სიარული და ამიტომ თან პარალელურად ფიქრობ რომ მაკრატლის გარდა ამ ყველაფრის ალტერნატივის მოფიქრება ჩვენ ხელზე შესაძლებელია. კი ბატონო, მაკრატლის მაგივრად შეგვიძლია პირდაპირ ასაცმელი გავხდიოთ, ხო? პირდაპირ შეგვიძლია მოვკიდოთ ხელი და გავხდიოთ. დაჩის კითხვა აქვს. აბაგისმა. ეზოში რო წავიქცევი და სისხლი წამოვიდა ფეხი და მაგროს რა უნდა? ხო, რა უნდა ვქნათ და პირველი აუცილებლად უნდა ჩამოვიბანოთ სისტენი მიდამო და ვეცადოთ რომ ავიღოთ სუფთა თუნდაც საკუთარი დასაცმელი და წვი ამ სისხლდან ადილას და გააგრძელო ზეწოლა იქამდე სანამ სისხლიდან შეჩერდება. ნახეთ, ეხლა ზედაპირული სისტენები, ეს კაპილარული სისტენებია, რომელიც ძალიან მარტივად შეჩერდება. სულ რამოდენიმე წუთი ჭირდება ზეწოლა და ის თავისი შეჩერდება და საშიში ნამდვილად არ არის. ზე დავაწვე ჭირდებას. ხო, კი ბატონო. და ბზიკმან ფუტკარმა რომ იკვინოს მაგროს რომ. იკვი, იკივლე შვილო და გაიგეს. დედა, მამა, კივი. დედა. ხო, პირველში არ უნდა შეგეშინდეს. გამომდინარე იქიდან რომ ძალიან მტკნეული არ არის. ჩემთვის არასდროს უკვე. ხო, გეტყვი რომ ძალიან მტკნეული არ არის. ლირიული გადახვევა ძალიან მტკნეულია. მე ისე მიკვინა შარშანწინ ტუჩზე. მე ასეთი ტკივილი მშობიარობისას არ განვიცდია და ძალიან მეტყინა მე რა გათავისუფლება თავის ამოღების ეგრეთ წოდებული. ხო, ალბათ ტუჩი ძალიან გზომბიარე მიდამოა და შესაბამისად ხო, პატარა ჩხვეტაც ალბათ შეიძლება მტკნეული აღმოჩნდეს. მაგრამ ხო, აი გვიკვინა ეს ასე ფო ჩემთვითია და წამიერია ეს ტკივილი. ხო, რაღაც მომენტში გტკივა და მე რა ტკივილი თავისით გაევლის. მაგრამ რა შეიძლება შემდეგ რა უნდა გავაკეთოთ? პირველ რიგში დაჩი აუცილებლად აღნიშნული მიდა მოდას უნდა დაათვალიერო და თუ არის დარჩენილი შიგნით რაიმე ნარჩენი, მაგალითად ნესტარი, ფუტკრის ნესტარი, აუცილებლად მოიცილოთ, ჩამოვიბანოთ ნაკბენი მიდამო და დავიმუშაოთ ანტისეპტიკური ხსნარით. რაც შეეხება ამას შეიძლება მოყვეს ალერგიული რეაქცია, ხო? მაგრამ ეს ყოველთვის არ ხდება ასე. მაგრამ მე პირდაპირ დექსამეტაზონი დამალევინეს, როგორც კი მიკვინა ბზიკმა. დალევა შეიძლება დექსამეტაზონის ეს ინექციი შესაყვანი. მოდი მაგაზეც თქვა და ბენგონი ეს დალევა. არა, რა თქმა უნდა, არსებობს დექსამეტაზონის სხვადასხვა ფორმები, როგორც ანუ დალევით მისაღები ასევე ინექციით, მაგრამ ნახეთ, დექსამეტაზონი არც თუ ისე უსაფრთხო მედიკამენტი გახლავთ და შესაბამისად ექიმის რეკომენდაციის გარეშე მისი მიღება არ არის, ასე თქვა, სასურველი. სასურველია ამ დროს, რომ თუ აი ამ თუნდაც ნაკბეს მოყვა რაიმე ალერგიული რეაქცია და დაუყოვნებლივ დაურეკო
იყოს 1-1 2-ზე გამოვიძახოთ საფრთხე დახმარების სამსახური. ეს შეიძლება იყოს დაუყოვნებლივი იმავე წამებში განვითარდეს, შეიძლება რამოდენიმე წუთში განვითარდეს, ან შეიძლება საერთოდ არ განვითარდეს, უბრალოდ ადგილობრივად შეიძლება შეწითლდეს, შეშუპდეს და მოკლა. მოდით გადავიდეთ პრაქტიკულად, მართლა და როდში ძმა. ეს სულ ხომ შეგეკლას, აი თამაშის დროს, მაგას რა უნდა ქნარი, რო აღარ თავისი თამაშის დროს უბრალოდ სუთქვა შეგეკრა თუ რამე მოხდა. აი ბურთი რომ მოხდეს? დიაფრაგმაში მოხდა ბურთი. ხო, ნახეთ. ზოგადად არაფერი არ მოხდება, აუცილებლად ამოისუნთქავ შენ თვითონვე. გამომდინარე იქიდან, რომ ადამიანი გადარჩენის ინსტინქტი არსებობს, ხო? თუ ჩაისუნთქა, აუცილებლად ამოისუნთქავს, სულ რამოდენიმე ერთი წუთი დაახლოებით შეიძლება გაძლოს სუნთქვის გარეშე. ეს არის ერთგვარი შოკი, ხო, პირველადი რომ რობენს. და ისევ ამოისუნთქა. ამისი არასოდეს არ უნდა შეგეშინდეს. ადამიანი აუცილებლად ამოისუნთქავს თავისით, თუ ვერ ამოისუნთქა ასეთი შეიძლება მოხდეს სხვადასხვა უფრო ძლიერი ტრავმის დროს, ამ დროს უკვე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გარშემოში არსებობდეს ვიღაც, ვინც შენ დახმარებას შეძლებს. ეს უკვე აქედან შევადა გაგითავისუფლებს ჰაერისგან. ნაკლებ ხო, ასე ალბათ უფრო ფილმებში. რა გასულებზე ვარ, ერთ-ერთი ყველაზე პირველი მშობლები ვარ თან და ყველაზე პირველი პირველადი საჭიროება არის ზოგჯერ ბავშვო გადაცდება რაღაც ერთხელ MMD-ში გადაცდა, თან უყურებთ მინიონებს და ეს არის დაგვის რა და თურმე MMD-ში ჩანს და გადაცდა რა. რა დაგა. იცი, მე მონია მე მაიმუნი მამა. და გაწიდულა. აბა რაც გამახსენდა რაც აი რა გავაკეთოთ ხო როცა რაღაც გადაცდა ბავშვს რაღაც და გადაცდა ნახეთ მნიშვნელოვანია ასაკი ჩვილობის ასაკში ცოტა სხვანაირად ვეხმარებით სენდვიჩის მანეური ქვია რომელსაც ხელზე ვიწვენთ და ზურგზე გურთხავთ ამერე როგორ არის თუ შეიძლება მოდი ბაბა არა ეს ჩვილია რა შეიძლება უფრო მოდილობის ასაკში ჰეიმლიხის მანეური შეგვიძლია გამოვიყენოთ რომელიც ძალიან ძალიან მარტივია შეგვიძლია ზურგის მხრიდან დაუდგეთ მივიღოთ თუნდაც ბავშვის ზომა, ჩავემუხლოთ და ჭიპიდან ოდნავ ზემოთ. ხო? დაახლოებით 1-2 ფის. ადეკი, ადეკი, აბა ნახოთ. აი ბავშვი. აი ბავშვი და აბა. ნახე. ბავშვი გადაცა. ჭიპიდან 1-2 ფის ზემოთ დავადოთ მუშტი. ერთი ფეხი ჩაუდგათ ფეხებს შორის და მეორე ხელით ვაწარმოოთ ძლიერი დარტყმები, რომელიც იქნება შიგნით და ზემოთ მიმართული. რა თქმა უნდა, ახლა ჭიპის ზემოთ წარმოთქეთ და ამოაგდებს სასულეში თქვათ გადაცდენილ რამეს. ხო, კი, ეს ქმნის საკმაოდ დიდ წნევას გულმკერდში, რომელიც აწובה ამ უცხოსაგანს და აგდებს სასულეში თქვათ, რა ნახო თქვენ მოტანილი ხართ, მოყვაგდი ხართ და ებათო თქვენი დანადგარები და ნახევარ ადამიანად და აბა მოდით იქით და ცოტა და მაქსიმალურად ჩავეტიოთ ხო აი ამაში აქ ასე ვთქვათ მოსულია ჩვენთან ერთად მანეკენი ბიჭი რომელიც დაგვეხმარება რომ ნახოთ თუ როგორ ვაწარმოოთ გულფიტვის რეანიმაცია ნახეთ აქ და მნიშვნელოვანია საფეხურები და პირველი საფეხურია ყველაზე მნიშვნელოვანი რომ შევაფასოთ გარემო რომელიც პირველ რიგში უნდა იყოს უსაფრთხო ჩვენთვის შემდეგ მიუახლოვდეთ ჩვენ გვერდზე მყოფს ვისაც დახმარება ესაჭირო და შევამოწმოთ გონებაზე იმყოფება თუ არა, მხარზე ხელის დარტყმა და ხმამაღალი ჩაძახილით, როგორ ხარ? თუ არ პასუხობს პირველ რიგში, ვრეკავთ 1-1-2-ზე, ან სხვას მიუთითებ, რომ დარეკოს და გამოიძახოს სასტრაფო დახმარება და შემდეგ უკვე ვაფასებთ პულს და სუნთქვას. პულსი იმისთვის, რომ შევამოწმოთ გული მუშაობს თუ არა და სუნთქავს თუ არა ადამიანი. ამისთვის საძილე არტერიაზე ვადებთ თითებს, უყურებთ გულმკერდს მოძრაობს თუ არა და თუ არ არის გულმკერდის მოძრაობა და არ არის პულსი, ნიშნავს რომ სუნთქვაც გაჩერებულია და გულით და ვიწყებთ დაუყოვნებლივ გულფეტვის რეანიმაციას. ნახეთ, ერთი ხელის გული უნდა მოვათავსოთ. გულმკერდის ზულის ქვედა ნაწილში, მეორე ხელი ჭის ზევით სადღაც. კი ბატონო, კუჭიდან ზემოთ დაახლოებით 2 თითის ზემოთ და გავშალოთ იდაყვები და ვაწარმოოთ ზეწოლები. ყოველი 30 ზეწოლის შემდეგ რა დონით უნდა დავაწყოთ, რომ ეს არ დავაზიანოთ? მოძრაობა დაახლოებით 5 სანტიმეტრით საკმარისია, რომ დაიწნეხოს გულმკერდი. კი ბატონო, 30 ზეწოლის შემდეგ პირველ ხდება სასუნთქი გზების გახსნა. ნახეთ, სასუნთქი გზების გახსნა უგონო ადამიანთან ძალიან ადვილია. ნახეთ, შუბზე ვადებთ ხელს, ორთიც ნიკაპის ძლოვან სტრუქტურაზე და ერთდროულად თავის უკან გადაწევით და ნიკაპის წინამოწევით ხსნით სასუნთქ გზებს. ამ დროს ენა ცილდება სასუნთქი გზების გამავლობა აღდგება და შეგვიძლია აი აქ უკვე გამოვიყენოთ სუნთქვის მისაწოდებლად აი ეს საშუალება, რომელსაც გადავაფარებთ და ჩავბერავთ ორჯერ პირდაპირში.
ერთი ორჯერ ორჯერ და მეტი არა არა მეტი არა 30 ზეწოლა ორი ჩაბეროა და შემდეგ ისევ გრძელდება ზეწოლები და ჩაბეროები გულგეთ 30 ზეწოლა ორი ჩაბეროა 30 ზეწოლა ორი ჩაბეროა ენას ენა გადაეყლაპა ხშირად გაგვიგია კი ბატონო ეს მართლა არსებობს ამის გადაყვანა და რა უნდა ეს გადაყვანა არ ხდება მითია და მოგონილი გახლავთ უბრალოდ ენა კუთოვანი ქსოვილია და როდესაც ადამიანი კარგავს გონებას ენამა შეიძლება დაკარგოს ინერვაცია მცირედით გადაადგილდეს უკან მოდუნდეს ხო და დააწეს სასუნთქეებს და გააღჭოს მისი გამოვლობა აი ენის დაჭერა რო იციო ხო და კბილები ეს სწორია უნდა უჭიროთ არა ეს სწორია ეს მეთოდი ყველაზე ასე თქვა ეფექტურია თავის უკან გადაწევა და ქვედაყრის წინწამოწევა რა იმე სხვა ძალისმიერი მეთოდები არ არის რეკომენდირებული. შენიერე რაღაცა იმ მოკლე დროში გაკეთებას. აბა, აბა, მიდი. გადააფარე, მოდი, მოდი, როგორ უნდა? ჯერ დაუძახე, ჯერ დაუძახე, დაჩი. აბა, უბრალოდ გაიმეორე. мама, როგორ ხარ? თუ გელაპარაკება ზეწოლები არ ჭირდება. თუ გელაპარაკება ყველაფერი კარგად არის. სწორად აკეთებს? არა, მოდი მან ეკეთა გააკეთე. ამას არ ატყვი. აი, სახში ვიარჯიშებთ და არჩეზე ჩვენ. მეორე ხელი, აი ესე წამოწიე. თითები, თითები კარგად წამოწიე. ნახე, აი ასე. ჰმმ. იდაყვები გაშალე და რა შეიძლება ძლიერად დააწექი, რა შეიძლება. აა, კარგია. ოჩახ, დაჩი. ჩვენი ეს. ძალიან. მამა, ბრეჟიდია ყავყავს და ზეწოლა და შემდეგ უკვე ორი ჩაბერო. ბატონ გიორგის, გიორგი ბიძიას უხრესი მადლობა, ისეთი პირველადი გადაუდებელი რაღაცები გვასწავლე ხარ, რა ჩვენ გვჭირდება თუნდაც ბავშვებს ხარ, რა კითხვებს დაჩის ქონდა, თვითონ ამზადებს ხოლმე ამ კითხვებს. ბავშვებსაც გამოადგენთ ეზოში რა, ეს ყველაფერი თუ სადღე. ჩვენს დიდებსაც გამოგვადგენა და შვილებს გამოგვადგენა ამისთვის, რომ ჩვენ პირველადი დახმარება გაგვიწიოს. ძალიან დიდი მადლობა, რასაკვირა თქვენ ემსახურებით პირველში უხრესი მადლობა და ძალიან დიდი მადლობა, რომ დღეს ჩვენთან სტუბრად გვგზავნით და ასეთი ძალიან საჭირო რამეები აგვიხსენით და გვასწავლეთ. მადლობა, ძალიან დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო იყო თქვენი ბლოკი, როგორც ყოველთვის. ახლა რეკლამის დროა და ძალიან მალე დაგიბრუნდებით ყველასთვის საყვარელ ელდინო საყარაძესთან ერთად არჩეულებრივი თემით. დაგველოდეთ. ჩვენი ოჯახი დაბრუნდა პირდაპირ ეთერში, ყავს სტუმარი, რომელიც პირადად მე ძალიან მიყვარს დიდ პატრონს. როგორ მიყვარს, როგორ მიყვარს. და თქვენ სტუმრობას ყოველთვის ძალიან დიდი გაზიარება აქვს ხოლმე ჩვენ Facebook გვერდიდან. მივესალმოთ, წარდგენა მას არ სჭირდება, მაგრამ მაინც მსახიობი, პოეტი, პედაგოგი ელდინო საღარაძე. მადლობა კიდევ ერთხელ მოგზანებისთვის. და მივესალმები ჩემს ძალიან ძვირფას მაყურებელს. იცით რა, ეს ძვირფასი არ არის ის სიტყვა, რომელიც აი გაცვდა ფაქტობრივად. ბევრი სიტყვა გაცვდა. აი მართლა ძალიან ძვირფასია ყოველი ადამიანის სამყაროს ჯერ ზოგადად და მერე გამოღვიძებული ადამიანი. თუმცა მოდი ახლა ამ თემაზე არ ვისაუბროთ. გუშინდელი ლექცია, რომელიც თქვენ ჩაატარეთ, ეხებოდა კრიზისს. პიროვნულ დონეზე სამყაროში და თქვენ აუცილებლად თვლით, თქვენ თვლით, რომ აუცილებლად ცვლილებებია საჭირო. რა ცვლილებებზეა საუბარი და რა კრიზისი გვაქვს ჩვენს? მოდი ჯერ იქით რას გეტყვით, რომ მე არაფერს არ ვთვლი, მე პირადად ელდინო საღარაძე აქ არა ვარ. აი ჩემს წიგნს, რომელიც ამ თემაზე დავწერე, წავუმძღვარე მიშელ მონტენის არაჩვეულებრივი სიტყვები. ამ ეს წიგნი სხვათა ყვავილებისგან შემდგარი თაიგულია. ჩემი მხოლოდ ბაფთა, რომლითაც ეს ყვავილები შევკარი. და აი ის ლექცია, რომელიც გუშინ ჩატარდა, ჩემი ბაფთაც კი არისო. ბაფთა იყო ჩემი ჯგუფი თიბერიონი, რომელმაც აი ამ ყვავილებს, არაჩვეულებრივ ყვავილებს მოუყარა თავი და შეკრა ეს ყველაფერი და ჩემი მხოლოდ ხმა იყო და ბაგეები იყო, რომლითაც ეს ყველაფერი გავახმოვანე. Ну, არ ვიცი ამაზე რა კომენტარი გავაკეთო, მაგრამ სიამოვნო. რა კრიზისზე საუბარი, რომ რა გაგოცეს ინდივიდუალურად და კი ბატონო, აი გუშინდელი ლექციისთვის ჩავთვალე, რომ კარგი დასაწყისი იყო, აი ასე ти рам ро ჩემს ახალგაზრდობაში ეკრანებზე გამოვიდა ფილმი შეშლილი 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 სამყარო. ხო გახსოვთ და თუ ისიც გახსოვთ, რომ რის გამო იყვნენ შეშლილები ეს ადამიანები? ფულის გამო იყვნენ, განძის გამო, მატერიალური განძის გამო შეშლილები, რომლებსაც რომელიღაც ხის ძირში ჩაფლულს ელოდნენ და ეძებდნენ.
აი ამ ფილმის შემქმნელებმა რომ დღევანდელი სამყარო ნახონ, მართლა იუმორში იყო წაღებული ის ყველაფერი, იმსვლელობა, იმ აზრობრივი გზის და აი შეშლილი თუ შეიძლება ითქვას დღევანდელი სამყარო, რომელმაც ყველაფერი ამოაყირავა, რაზედაც იდგა სამყარო, აი თავისი თავი, თავისი ფუნდამენტი ამოაყირავა და განამზადა საფუძველი თვითმკვლელობის, ხარაკირის საფუძველი განამზადა, რომ აღარ იყოს ეს სამყარო და სხვადასხვაურის აი მარტივადაც რომ აუხსნათ მაყურებელს ხარაკირის. ახლავე ვიტყვი, რაზეც ლაპარაკობთ. აი ჩემი ციგნის პირველი ფრაზა ავტორისგან, რომ რატომ იღუპებოდნენ ცივილიზაციები? ამისგან იღუპებოდნენ ცივილიზაციები, რომ მათი სურვილები იყო შემოუსაზღვრელი, ამას აიხდენდნენ, ეს უნდოდათ, ამას აიხდენდნენ, ეს უნდოდათ. არ მთავრდებოდა აი ნიკოლოზ ბარათაშვილმა, რომ თქვა საწყაული აღუფსებელი და იმისათვის, რომ ეს საწყაული აღევსოთ ადამიანებს, ფული იყო საჭირო, იმიტომ რომ ფულმა თავის თავში ყველა ეგოისტური დონე გააერთიანა და თუ ფული გააქვს ცოდნასაც მიიღე, ფული თუ გაქვს ხელისუფლებაში მოხვალ, ფული თუ გაქვს დააგროვე, ფული თუ გაქვს გადარჩები, ანუ გადარჩენის სურვილებს შეისრულებ და ბოლოს საზღვარი რომ ვეღარ დაუდო ადამიანმა აი ამ სურვილებს, შე მივიღეთ ისეთი სამყარო როგორიც მივიღეთ დღეს, რომ ნახეთ რა სისწრაფით ვეშვებით ფსკერისკენ, დღეს რომ აღმოვაჩენთ რომ ვაიმე ეს რა მოხდა, თურმე ხვალ უარეს გველოდება და შეიძლება დანარცხება იყოს ისეთი მძიმე, რომ ნაწილ-ნაწილ დავიშალოთ და ვინ შექმნა ეს სამყარო? ადამიანებმა შექმნეს. ადამიანიდან იწყება ყველაფერი. ეს კრიზისი იწყება კრიზისით ადამიანში და ცვლილებების დროა. აი ეს თეზა ეხებოდა სწორედ იმას, რა ცვლილებები უნდა განიცადოს ადამიანმა თავის შინაგან სამყაროში. თავის თავში. და მეორე ფრაზა იყო კიდევ, ჩვენ გვინდა ძალიან კარგ ქვეყანაში ცხოვრება. და მეორე თეზა იყო, გახდი ისეთი, როგორ სამყაროშიც გინდა ცხოვრება. შენგან და გინდა სამართლიან სამყაროში ცხოვრება, გახდი სამართლიანი. ვიღაცა იტყვის, რომ კი, სამართლიანი ვარ, მაგრამ როგორც კი საკუთარ ეგოისტური სურვილის ასრულებასთან მიდგება საქმე, მაშინვე ხდებით უსამართლოები და მაშინვე ვმუშაობთ ველურის ლოგიკით, სიკეთეა ძროხა სხვას რო წავართმევ და ბოროტებაა მე რომ წამართმევ. იმიტომ რომ ჩემთვის მაპატიეთ ჟარგონზე ყველაფერი მოსულა, მაგრამ სხვა უნდა სამართლიანი იყოს. ესე იგი, აის რომ შეიცან თავი შენი, რომელიც ძველი წელთაღრიცხვის მე-7 საუკუნეში ითქვა ქილონის და დანარჩენი ბრძენების მედამ, მერე სოკრატემ დაამთავრა, რომ სამყარო შეიცნობ და ღმერთ შეიცნობო, უკვე 2 საუკუნის მერე დაამთავრა სოკრატემ. ჩვენ ისე გავცვითეთ ეს ფრაზა, რომ ვერც კი გავიაზრეთ რაზე იყო. ნახეთ ქალბატონო ელდინო, აი გადის დრო ძალიან სწრაფად, წუთები, დღეები, თვეები. სულ საუბრობთ, რომ კრიზისია, სულ საუბრობთ, რომ სკერია საჭირო, სულ საუბრობთ, რომ რაღაცა არის კიდევ იმისთვის საჭირო, რომ ბოლომდე აფეთქდეს, რომ სკერია ჩვენ რო ჩავიდეთ, ჩვენ რო ჩავიდეთ, ჩვენ ჩასულები, ჩვენ ადამიანები რა ჩასულები ვართ? უკვე ჩასულები ვართ, მაგრამ ვიცით რა არის, უკაცრავად მოვამთავროთ ეს. ჩასულები არ ვიქნებით და სკერს ვერ ვიგრძნობ, თუ ჩვენ სურვილებს ჩვენ თვითონ საზღვარი არ დაუდოთ. სკერი ჩვენ უნდა შევიგრძნოთ ჩვენ სამში, რომ ყოფა, ელდინო, გეყოფა. ხო, მაგრამ აი მაგას გეკითხებით, ახლა მე არ ვაკნინებ არავის, ძალიან ბევრი ადამიანი გვიყურებს. ყველას თანაბრად არ აქვს ზალა, იმუშაოს თავის თავზე. მოძებნოს თავის თავში რაღაცა ინტერესი, გაყვეს, შეიმეცნოს და გაიზარდოს. ასეთ ადამიანებს და ალბათ ასეთი უფრო ბევრია, ვიდრე თქვათ, ვინც თავის თავზე მუშაობს. რა შეიძლება ვურჩიოთ მარტივად, უბრალოდ რომ აღიქვას ის სამყარო, როგორათაც ახლა ჩვენ ვხედავთ? იცით რა არის? ასეთ ადამიანებს
ადამიანებს, რამდენიც გინდა ურჩიე. მათთვის ახალია ეს ფრაზა, მათი შინაგანი სამყაროსთვის და ახალი ძალიან ძნელად შემოდის ადამიანის ცნობიერებაში. აი შოპენჰაუერს აქვს ასეთი რამე ნათქვამი, რომ ახალი რო ესმითო, ჯერ დასცინიანო, რასისულელე თქვა, მერე ბრაზდებიანო, იმიტომ რომ მათ შინაგან სამყაროსთან შეუსაბამობაში და კონფლიქტში მოდის და ეს არსია მომნებთ ადამიანებს, მერე იწყებენ მიღებასო და ზოგი იწყებს მიღებას და ზოგი რჩება იმავე დონეზე. ასეთი ადამიანები ჭირდება სამყაროს. ეს რომ არ იყოს, აი იმისთვის რომ პოლარიზაცია შეექმნეს, დაპირისპირებულთა ერთიანობისა და ბრძოლის კანონი დაიწყოს, იმიტომ რომ ამ ბრძოლაში ის ფლანგი ძლიერდება, რამდენიც შენ შევჯალალედინიო, ჩემმა ერთმა გენიალურმა მასწავლებელმა თამას ბუთხუზმა გვასწავლა, რომ ჯალალედინი იმისი ჯალალედინია, რომ მოვიდეს და გაგანადგუროს. შენ რატომ ენადგურებინები? რატომ არ გაქვს იმდენი ძალა და თუ არ გაქვს მიხვდი, რომ საჭიროა ამ ძალის კულტივირება, გააქტიურება, რომ ჯალალედინებს დაუდგე წინ? ეს ზოგი ჯალალედინია, ზოგი კიდე ის არის, რომელმაც თვითონ ერში და ერში კი არა, თვითონ პიროვნება. მაგრამ ჩვენში ხო თანაბრად არის გადანაწილებული, ხან სხვერპლი ვარ პირადად მე, ხან მოძალადე ვარ, ხან ვცდილობ რომ გავანეიტრალო. ეს ჩვენში ეს როლები ხო თამაშობს სულ? აი ამას რო ხვდები, ამას რო ხვდები, უკვე გენიალურია, რომ თურმე ორი დიპოლია ჩემში, ტირანია და აგერ მსხვერპლია ჩემში და შეიცან თავი შენი, აი ამას ქვია. ეს რო იწება ადამიანში, რომ გავიაზრო ვინაბარ, რისთვის ვარ მოსული, აი ეგ რო გაიაზრო და საით მივდივარ, უნდა წახვიდე იქითკენ, რომ ტირანი მსხვერპლში კი არ გადაიყვანო, შუა ხაზში მოიყვანო. თუმცა რაც რო გადის, ხვდები რომ მთავარი პრობლემა ინსტინქტები დავძლიოთ ადამიანებმა, იმიტომ რომ დავძლიოთ სურვილები, ეგოისტური სურვილები, რომელიც პირდაპირ ეწინააღმდეგება კანონზომიერებას. იმიტომ კანონზომიერება ეს ღმერთის კანონებია, ანუ სიბრძნის, სიყვარულის და სიკეთის კანონებია და აი დავძლიო ის ყველაფერი, რომ გამოდის რა, რომ სიძულვილი სიყვარულში გადავიყვანო, სიბრიყვე სიბრძნეში გადავიყვანო. რა თქმა უნდა და უნდა იცოდე, როგორ იმუშაო და აი ჩემმა უსაყვარლესმა ჯგუფმა, რომლის წარმომადგენელი ვზივარ, ეს გააკეთა, რომ მეთოდი დადო, როგორ გაერკვე საკუთარ პოლარიზებულ სამყაროში და როგორ გადაიყვანო ანტი კანონზომიერება, გადაიყვანო ეგოიზმი, ალტრუიზმი. მაგრამ კიდევ ერთ რამეს კითხავ, თუ შეიძლება. სამყაროს აქვს თავისი ძალიან კარგად აწყობილი სისტემა, ხო? ძალიან კარგად. ვიღაცას რო გონია, რომ ეს რა საშინელება ხდება? ძალიან დიდი წესრიგია სამყაროში. ხდება ის, რაც უნდა მოხდეს. ანუ პლანეტაზე გვაქვს წყალიც, ტყეც, საფარი, ყინული, წყალი, ჭიანჭველა, ლომი, ამ ყველაფერს აქვს თავი. და ყველაფერი ჩვენშია. და ჩვენშია. და ხშირ შემთხვევაში თქვა, ირმები თუ გაწყდება მარტივად რომ იყოს გასაგები, მაშინ სამყარო იზრუნებს და ყველაფერს გააკეთებს იმისთვის, რომ გაწყვეტოს მგლები, ლომები, რომ ირმები რა კარგად ბრძანებს. ეს მარტივად ამას, რომ შენშია ირემი, შენშია ლომი, ეს ადრე არ იყო ეს და უკვე დაიწყო ცვლილებები. და ეს ახლა მოდაში ამაზე ლაპარაკი, მარტივად რომ მკითხოთ, ტრენდები სულ გვაქვს ჩვენ ყველა ეპოქაში, ხო? ახლა რატომღაც თითქოს ტრენდია ამ თემაზე საუბარი. აუცილებლად უნდა დაიწყოს ეს, რომ ჩვენი გადარჩენა მაგაშია, რომ მე ვიპოვო, აი ზუსტად ის მსხვერპლი ვარ თუ არც ერთი ვარ გადა არც მეორე. იეშუა, იესო, ქართულად იეშუა, იშვა, იშვა,
აი სწორედ ამაშია და შეხედეთ, შობა და დაბადება რითია განსხვავებული სიტყვები, აი ქართულიზე დაბადება, რომ იბადები, ბადე ისმის, ნახე, იბადები და პირდაპირ ეგოიზმის ბადეში ხვდები. და შობა კიდევ არის, რომ აი ბადეს თავს დააღწევ და იშვები უკვე იეშუაში განულებულ ეგოიზმში. ძალიან რთულია, ძალიან რთულია, მაგრამ მე პარალელურად სულ ჩემ თავზე ხა მაფიქრებ თქვენ ამ ყველაფერს და მე მგონი ის ეგოისტი ვარ, ვიზეც ლაპარაკობ ჩვენ ყველა ადამიანები ჩვენ ყველანი, აი მე ლაპარაკობ და ყოველ წუთში აღმოვაჩენ ჩემს ეგოისტურ თვისებებს და რო ვფიქრდები აი ამ სწავლებამდე როგორი ამ პარტავანი ვიყავი. უნდა მეკითხა რომ დაგეხმარათ ეს ყველაფერი რომ კიდე უფრო სიღრმისეულად გენახა მეხმარება ყოველ წუთს რომ ეს რომ დავიწყე ჩემო ძვირფასო იმის შემდეგ აღმოვაჩინე მე რა ბედნიერება გაჩნდე ადამიანად. და ეი თვითონ ეს სიტყვა ადამიანი ნიჩემ თქვა რომ ადამიანი არის ის რაც არ შედგა. აჩქარდა ბატონი ნიჩე, ადამიანი არის შუალედური საფეხული დაცემულ ადამსა და ღმერთის სახე და ხატს შორის და ახლა იწება სამყაროში ადამიანი. აქამდე იყო ხე, მცენარე, ცხოველი, მოლაპარაკე არსება და აი ეგოიზმის ანატომია ასეთი ის ამაქვს წიგნში იყო და არა იყო რა ეგოიზმის ანატომია და როგორ გადადის ეგოიზმი ხიდან მცენარე რეჟიმ ცენარედან მოლაპარაკეას ემაში ცხოველში და რომელი როგორი სურვილებია რომ აი ახლა ჩემში მცენარე ლაპარაკობს აი ახლა ჩემში ცხოველი ლაპარაკობს ადამიანი გამოთქმების ყველად არ არის კი არ გააღვიძო ჩემში ცხოველი რა გამიგია არ გააღვიძო ახლა ჩემში სურვილებია ცხოველური სურვილები რა სურვილები კიდათ მოკლედ გეტყვით ახლა ყველაზე დაბალი იერარქია ცხოველის სურვილებია გადარჩენის მარტო გადარჩე მე არაფერი არ მინდა. ოღონდ კარგად ვიყო. მერია დაგროვების სურვილები. ყველაფერს აგროვებს ადამიანი, მადლობა ღმერთს, რომ გამოცდილების დაგროვებაც დაიწყო ადამიანმა. მერე მოდის ცხოველი სულვირები, პატივ დიდებისა და ძალაუფლების სულვილები. მერე მოდის ყველაფრის ფასად. სოდნის სურვილი, რომელსაც მოლაპარაკე არსება ქვია, ადამიანი კიდევ არ ქვია. მოლაპარაკე. სოდნის სურვილი რომ დავიცვა დისერტაცია რომ მეტი ხელფასი მქონდეს, დავიცვა სადოქტორო რომ პატივი მცენ ადამიანებმა და აი მერე იბადება ადამ ანუ მსგავსი და ხატი ღვთის და იანი საპირისპირო რომელიც დევს ჩემში იანი და ინი ინი და იანი და გარკვიე შენ როგორი ხარ და როგორი უნდა იყო და წადი იქითკენ ანუ ეგოიზმიდან ალტრუიზმისკენ იარე ამას რელიგია განღმრთობის გზას ეძახის ხო მაგრამ აი ქაბატონ ეს არ არის მარტივი არა მარტივი ძნელია ძალიან ადამიანი მაგრამ აუცილებელია. უკვე ძალიან აუცილებელია. როგორ არის? შესაძლებელი მუშაობით ყველაფერი მაგრამ ქაპიტანო ვალდინო მე რა ლაპარაკობ? ისეთი ბედნიერი ხდები მე. დილა როთენდება, გიხარია უკვე. სხვანაირად ხალისიანი ხარ უკვე, იმიტომ რომ შენ უკვე იცი რისთვის ხარ, საზრისი ქვია ამას. შენ უკვე იცი მთავარი ვინა ხარ, რისთვის ხარ და საიტმიდი ხარ. ეს საზრისი ის. აი ქაპიტანო ელა დრო არ გაგვექცეს. დიახ. 21 წლის შვილი მყავს, საკმაოდ გონიერი ადამიანია. რაღაცები ზუსტად იცის, პასუხისგებლობაც აღებული აქვს თავის გადაწყვეტილებებზე, ყველაფერზე. მაგრამ ახლა რო გვისმენდეს ჩვენ, ზუსტად ვიცი, ერთი ხუთჯერ შემომხედავდა. ეს თაობა, ახალი თაობა, რომელიც მოდის, რომელიც განსხვავდება ჩვენსგან, ბევრად მეტი ინფორმაცია აქვს, ძალიან სწრაფად ფიქრობენ და ცოტა სხვა პრიორიტეტები აქვს და სხვა მიზნები აქვთ. მათ როგორ ესმით თქვენი ენა? აი ეს რაზეც ახლა ჩვენ ლაპარაკობთ უკვე. გეტყვით მაგაზე ეს პასუხი მექნება რომ ზოგადად სოციუმი თუ ვიტყვით რომ 100% აქედან 80% არის ის თქვენ რო ბრძანეთ. მისდევს დინებას. უბრალოდ. რაც
შემოვიდა, რაც შემოუყარეს, აი ხლა შემოგვიყარეს ლიბერალურ ნეოლიბერალურ ეგა, მიიღო ყველაფერი, ყველაფერს ღებულობს. კოდების ენაზე რომ თქვათ, ყველაფერს ჭამს. ჭამა გაცნობიერება. ყველაფერს აცნობიერებს და საკუთარი ეგოისტური სურვილების ასასრულებლად იყენებს. ეს 80%, 20%-ია, რომელიც გონზემოსული. ანუ ლოკომოტივი არის 20% სამყაროში. 20% და ლოკომოტივი კიდევ მეტია. იმ 20%-დან ამოსული 5% რუსთაველები, მიქელანჯელოები, ეს ძალიან ვისაც მიყავთ, რომლებსაც შეიძლება კოცონზე წვავენ თავიდან, მაგრამ რჩება იდეა. მადლობა ღმერთს ამ საშინელებამ, მაპატიეთ, რასაც დემოკრატია ქვია. ეს მაინც მოიდა ან რო კოცონზე აღარ წვავენ, ილაპარაკე რაც გინდა. მაგრამ აი ეს პრიორიტეტებს ალაგებს 20%. ეხლა შენი გადასაწყვეტია, რომელ 20%-ში ხარ, რომელიც დინებას მიყვება და თუ გახსოვთ, ზვიად გამსახურდია, თქვა, დინებას მკვდარი თევზები მიხვებია. თუ იმ 20%-ში გინდა მოხვედრა, რომელიც ცვლის თავის თავში რაღაცას, იცვლება თვითონ და ცვლის სამყაროს, ცხონ დიშენ და ათასები ცხონდებიან შენ ირგული, რომელიც ამას ემსახურება და თვალსაჩინოს ხდის ამ თეზას. ანუ უნდა ვიყოთ კალმახები და არა მკვდარი თევზები, სუნდინების წინააღმდეგ უნდა ვიმოძრაოთ. რა თქმა უნდა, კალმახი, რომელიც დინების აწინააღმდეგოთ, რო ქვირითი დაყაროს რუს ნაკადულის თავში, სადაც წმინდა წყალია. და ამირანის მამას რა ერქვა, გახსოვთ? ამირანის მამას სულ კალმახი, სული უნდა ქონდეს კალმახი, რომელიც სულ დინების საწინააღმდეგო. დინება არის, დინება არის ეგოისტური ცხოვრება ჩვენი, რომ დავიბადეთ და ამ ბადეში მოხვდეთ და ჭეშმარიტი თავისუფლება რა არის, როცა ამ ეგოიზმის ბორკილებიდან თავისუფლდები. ეგ არის თავისუფლება, ის კი არა, რასაც მინდა იმას. მოდი, ეს ორი წუთი დარჩა. პირველი რომ მიხვდე სათხა, ვიხარ იქნებ? იქნების თევზი ვარ, ხდარი რომ მიუყავარ დინებას, მაგრამ ვერ გძრობ თავსამად. აი სხვადასხვა შემი ახალი წიგნი, ესეც უნდა ვთქვა, რომ ჯგუფმა გადაწყვიტა, უნდა შეიქმნას ახალი დისციპლინა, ადამიანის მცოდნეობა. ანუ ეს არის გადარჩენა? ეს არის პირველი წიგნი, უკაცრავად ამას დავამთავრე, პირველი წიგნი ადამიანის მცოდნეობისა. უკვე დაწერილია. ეს არის იყო და არა იყო რა. იწერება მეორე წიგნი, ადამიანი სამშობლო ღმერთი. აი ამ მეორე წიგში კიდე უფრო სიღრმეებშია ჩასული რაც. ენა მამული სარწმუნოება გამახსენდა მეორე წიგნზე. როგორ? ენა მამული სარწმუნოება. გახსოვთ ჩვენ რო ვთქვი ერთხელ და შეხვდით და მოდით რა თვითონზე, ენაზე, მამულზე, სარწმუნოებაზე ვილაპარაკოთ თვითონ. ეს არის ის უზარმაზარი საგანძური. აი ძალიან ღარიბი ადამიანი როა და აღარ იცის რა ქნას, რომელ წყალში და უცბად გაიგებს, რომ ოკეანის გადაღმა ყოლია ნათესავი, რომელმაც დიდი ქონება დაუტოვა. აი ეს ქონება დაგვიტოვა ჩვენმა წინაპარმა იბერმა. გამოვიყენეთ. დრო არის უკვე, რომ ამოვწიოთ ეს უზარმაზარი ქონება და გამოვიყენოთ და ეს განათლების სისტემამ უნდა გააკეთოს. იმისი საქმეა ეს. ჩემი აზრით და მთელი ჩვენი ჯგუფის, ამაში დამეთანხმნენ გუშინდელი ჩემი მსმენელები, უნდა იბერიული განათლება, რომელიც ნიშნავს აი ანდაზების, ზღაპრების, მითების, ქართული ან ანალიტიკური აზროვნება, მიზეშედეგობრივ პლანში განხილვა და დამატებული ამას ქრისტიანობა, ოღონდ მარტო პირჯვრის წერა და პირის გაღება და ზიარების შაყლაპვა კი არა, მსოფლმხედველობა, ქრისტიანობა რა არის, აი ეს დამატება, აი ეს პირველი კლასიდან შეიძლება. მე მაგალითად ჩემი პატარა სკოლა მაქვს და მე ვიცი პირველ კლასელს რა დოზით მივცე, მე როგორ მომატებელოთ და რა მივაწოდო უკვე სკოლა დამთავრებულები რომ მოდიან ჩემთან. დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. აუცა ძალიან დიდი მადლობა. მართლა წეღან გისმენდით და არ ვიცი, აი საით წავედი, საით დამაფიქრა ამ ყველაფერმა. ძალიან მე თან პრინციპში თქვენ რა ჩვენი სტუმარი ხართ, საერთოდ აი ეს მირჩევნია რომ დავჯდე გემრიელად მოუკალოთ და გისმინოთ, გისმინოთ
მინოთ არ ვიცი დაღამებამდე. ნამდვილად ახარც როი, იმიტომ რომ ხო, ძალიან ბევრი შეკითხვა გიჩნდება და სულ გინდა რომ ესაუბრო თქვენი გამოცდილება მიიღოთ. ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენი სტუმარი. ძალიან ხშირად მოდით ჩვენთან. ჩვენ გამოვედით ეთერი და ერთხამეს ვიტყვი. ძალიან მოკლედ. ძალიან მოკლედ. დიდი მადლობა ყველა ტელევიზიას. ვინც თუნდაც 10 წუთი დამიჭმო, იმიტომ რომ გუშინდელი ჩემი მსმენელები იმ 10 წუთში რასაც მოვასწარი და ჩაავლეს ხელი იქიდან გაიღვიძეს და ეს გაგვიძეს რაღაცას გეტყვით შალვა მონაშულმა მითხრა მშობლებს ეუბნებოდა გადააგდეთ თესლი და არ დაელოდოთ ის როდის გაგვიძება ის აუცილებლად გაგვიდება და რეკლამის რო აუცილებლად რეკლამის რო მოვიდა მე ვეტყვი ჩვენს მაყურებელს რომ რა თქმა უნდა ძალიან საინტერესო იქნება ჩვენი მესამე ბლოკი როგორც ყოველთვის ჩვენ რატონეტა საინტერესო თემებს რომელიც აუცილებლად დაგაფიქრებთ თქვენც და თქვენი გამოცდილება ჩვენთვის მნიშვნელოვანია ჩემი თემა არის დაგველოდეთ რა თქმა უნდა ძალიან საინტერესო იქნება მესამე ბლოკიც და ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ხო მადლობა მსმენელს გამდენი შევედით ეთერში დაუბრუნდით ეთერში მეგობრებო ისეთ საყვარელ თემაზე ვლაპარაკობდით თუმცა დღეს არის მნიშვნელოვანი ის რომ ნანუკა წარადგენს თავის თემას და მე ვჩუმდები და შენც უნდა გაჩუმდე ქალ ბატონო ძალიან რთულია ეს ხატა საერთოდ არ მჭირდება თქვენი გაჩუმება ფიქრი თქვენი ჩართულობა მჭირდება ამ თემაში მოგესალმებით მე ვარ ნანუკა გულუა კაი რა გაგიკვირდებათ და თითქოს იმ კატეგორია ადამიანებს მივეკუთვნები ვისაც შენიშვნას ნაკლებად აძლევენ მაგრამ მუდმივად ჩემი მთელი ცხოვრება მახსენდება რომ ყოველთვის ვიღაც მაძლევს შენიშვნას. სიტყვა ვიღაც შემთხვევით არ მოვიფიქრე, მართლა ვიღაც ყოველთვის მაძლევს შენიშვნას. დაკავშირებულ თმასთან, წონასთან, სიცილთან, თავის ქნევასთან, ხელების მოძრაობასთან, დედობასთან, მეუღლეობასთან, გასათხოვრობასთან და ასე შემდეგ. ვიღაც მუდმივად ვიღაც აღმოჩნდება რომელიც მაძლევს შენიშვნას. მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს არ არის მხოლოდ ჩემი ან თქვენი პრობლემა, ეს არის სრულიად ერის პრობლემა, ვისაც აქვს მოსაყოლი შენიშვნებთან დაკავშირებით და მაინტერესებს ყველას აზრი და გამოცდილება. მე მინდა ჩემი გაგიზეროთ. თავდაპირველად ეს თემა, იმიტომ შევარჩიე, რომ მინდოდა რომ თქვენთანაც ახლოს ყოფილიყო რაღაც თემა, რომელზეც ვისაუბრებდი და კარგად გავშლიდით. სკროლავდი ეგრეთ წოდებულად და აი ჩემი მეგობრის რუსკას სტორი ვნახე. ძალიან ესეთი უნებელი სტორი ედო იმასთან დაკავშირებით რომ რა კარგი იქნება დილა იწყებოდეს და სასკოლო საათი იწყებოდეს 1 საათით გვიან განსაკუთრებით სამთარში ბავშვებიც გამოძნებულები იქნებიან მეც ბედნიერად გავაცილებ სკოლაში ეგრევე რუსკას რაღაცა ესეთ საშემეცნებო სტორის მოყვება ხოლმე ახსნა მას აქ ციკლური ესეთი სტორი ხალხო ქვია რუბრიკა სადაც ის ჩაშლილად ხსნის ხოლმე რა რო ტომ თქვა და როგორ თქვა იმ შენიშვნების მიმცემ არმიისთვის რომელიც ყოველს მოეძებნება პირადად ჩემ შემთხვევაში ამ ბოლო დროს მოვდივარ კიკვიძის პარკში ჩემს ორ შვილთან და მეუღლესთან ერთად სასეირნოდ გამოსული ანუ მინდა გაგამახვილებინოთ ყურადღება რომ ჩემი სტატუსი არ არის ისევ რაღაცას ველებურად და ანუ საქმიანად მოვდივარ ორ შვილს მოვაცილებ შობელი ცოლი მეორეს მეუღლე ესე დამიძახა ქალბატონმა. ასე დაგიძახა პირდაპირ. რა თქმა უნდა მივედი, იმიტომ რომ არა აქვს მნიშვნელობა, ანუ დამიძახა, მეც ჩემი სიყვარულის გაზიარება და მიღება ყოველთვის არის ჩემი ჰობი, ასე ვთქვა და მივედი. ვეახლე ქალბატონს, რომელიც მოსვენებულად იჯდა და ჩემზე კარგად გამოიყურებოდა, ჩემზე ცირე წონით იყო და ჩემზე კარგად შეუძლია სიარულის და გადაადგილებას, ანუ ვეახლე, რომელიც არის მის ქალიშვილთან ერთად 35 წლამდე ქალიშვილთან ერთად რომელიც გამარჯობის მერე მეუბნება რომ რატო შეეჩვია ამ წონას შენ ახლა ხედავ მე რომ არ გადარდებს ეს ამბავი უცხო ადამიანი ხედავს რომ არ ადარდებს ანუ შენთვის საერთოდ უცნობი ადამიანი რომელმაც ესე დამიძახა და მომცა 10 გამანადგურებელი შენიშვნა
რომლის შედეგადაც მე უბრალოდ გავიმართლე თავი ყოველი ამ რაღაცა ერთი ჩაგეჩები რატო არ შემოტრიალდი და რატო არ წახვედი იცი რა არის არ ვიცი ვერ ვაკეთებ ხო ყველა სხვანაირად გამოხატავს ანუ მისი უშუალობა რომ ვადარდებ მე და რომ ჩემთვის მისთვის რაღაცა მნიშვნელოვანია ჩემი რა ანუ 10 სხვადასხვა ტიპის შენიშვნა მომცა მეც მოვუსმინე ამ 10 შენიშვნას დავემშვიდობე და წამოვედი და საერთოდ მინდოდა რომ შემეწყვიტა ყველანაირი დიეტა და ყველანაირი ის ქცევა გამემეორებინა რაზეც იმ ქალმა მითითა რომ ის ოდესმე გაღიზიანდეს ისევ ამ ყოველდღიურ და ჩემ ცხოვრებაში კიდე მინდა ვახსენო ჩემი მეგობარი ალექსანდრა პაიჭაძე რომელმაც მართლა ხალხნო ჩვენ თანაწამყვანები ვიყავით და ერთ შვენიერ დღეს ჩემი სტატუსი მაშინ არ იყო დაოჯახებული მითხრა ანუ ეხლა რომ უხეშად გითხრათ უცებ რა რომ არ ვარ შემდგარი, რომ არ ვარ ქალური ენერგეტიკის მატარებელი, რომ არ ვარ დაფიქრებული ჩემს მიზნებზე, რომ არ ვარ თავდაჯერებული, რომ არ ვარ საინტერესო და არა ვარ მნიშვნელოვანი. ეს ყველაფერი მითხრა ისე ლამაზად. აა გული გამისკრა. ეს ყველაფერი მითხრა ხახნო ისე სწორად, რომ ჩემს ცხოვრებაში ძალიან მალე დადგა ყველაფერი ის რაზეც მე ვოცნებობდი მითხრა რომ ვარ ძალიან ლამაზი და ამას არ ვიჯერებ მითხრა რომ მაგ ძალიან ვარსა ძალიან სექსუალური ენერგეტიკის მატარებელი და ეს ყველაფერი არის ჩახშული ჩემთვის ჩემში რატომღაც რატო ამ აი აღარ არ გავაგრძელებ ახლა ეს ძალიან ესეთი მტკივნეული საკითხი მითხრა და ჩამახედა და მითითა ისე რომ ჩემი ცხოვრება შეცვალა. მე მაინტერესებს თქვენი გამოცდილებები და პირველი შეკითხვა მინდა მაყურებელსაც და თქვენ დაგისვათ იმისთვის რომ ადამიანს მისცეს შენიშვნა მინიმუმ არის თუ არა ნაცნობობა მაინც საჭირო ამ ადამიანთან თუ არ არის აუცილებელი, როგორ ხედავ ამ შენიშვნებს, რაც არის ძალიან დიდი პრობლემა. მაგალითად, მოყვები იდენტურს დაახლოებით, როგორც დაგიძახა ქალბატონი. როგორ შეიძლება? არა, გისმენთ. ანუ მეც წლების განმავლობაში ძალიან ხშირად ქუჩაში მეძახიან, მკოცნიან. ძალიან დიდი მადლობა ყველას, ვინც მუდმივად გამოხატავთ ციფრს და ყურადღებას ჩემს მიმართ, მაგრამ ხშირად გრძელდება ესე, რომ ისე რატო ქენი, ესე რატო ქენი შულს ის რატო დაარქვი, ესე თმა რატო გააქ, რატო იმას არ შვები და მეც უღიმი, მე არ შემიძლია უხეშად დასრულება დიალოგის, მაგრამ ერთ ჩვენიერ დღეს მივხვდი და ძალიან დიდი ის გამოვაცხვე პოსტი სოციალურ ქსელში. ვერაფრით ვერ ხვდები, რატომ აძლევენ თავისუფლებას ადამიანები, რომლებიც არ გვიცნობენ, ასაკით ჩემზე პატარა, ასაკით პატარა არ ნიშნავს, რომ აუცილებლად თქვენობით უნდა მელაპარაკო. არა, მე ძალიან ბევრი მეგობარი მყავს, ჩემზე ბევრად პატარა, მაგრამ ჩვენ გვაქვს თანაბარი ურთიერთობა. შენობით და ვსაუბრობთ ისეთ თემებზე, რომელსაც ტაბუადევ შეიძლება ბევრი წელია, მაგრამ ეს ითავხედე საიდან მოსდით, რომ აი ესე პირდაპირ გადაწყვიტონ. შეიძლება გითხრა რატო? ხო და პასუხი გამცეს რატო? გაგცეს პასუხი და გითხარი რატო? ჩვენ ტელევიზიის ერთ-ერთმა პროდიუსერმა მომწერა. შენო ისეთი ახლობელი ხარო, შენი მაყურებლისო, შენო იმდენი წელია ტელეეკრანზე ხარო, იმდენად ყველაფერს აკყვებიო, რომ მათაც გონია რომ შენი ახლობლები არიანო და ამიტომ თავისუფლებას აძლევენო, რომ აი ასე და შენობით მოგცენ შენიშნაო. ვიზიარებ ამ დამოკიდებულებას, რომ მართლა ჩემი ახლობლები ხართ, იმიტომ რომ ყველაფერი თქვენთან ერთად მო გაკეთებული, მაგრამ გეხვეწებით ყოველთვის იფიქრეთ ფორმაზე, რა ფორმით მეუბნებით შენიშნას. ბოლო 51 წლისო. აი ხო, იცი რა არის, ესეც არის, რა თქმა უნდა და კიდე ის არის, რომ აი რა არის, კიდე გამიზეზია. შენ ცნობილი ადამიანი თუ ხარ, შენ უნდა შეგუ იმას, რომ შენზე შენთან მოვლენ ვიღაცები და შენიშნებს გეტყვიან. მე მაგალითად აი ნანუკამ როგორც თქვა, მოვიფიქრე ესეთი ფორმა, იმიტომ რომ მე ჩემთვის მნიშვნელოვანია, რომ მივიღო შენიშნები კრიტიკაც და შენიშნები მივიღო იმ ადამიანებისგან, ვინც ჩემთვის მნიშვნელოვანია. ვინც გაინტერესებს. გასაგებია, მე ვარ ძალიან მადლიერი, ძალიან ბედნიერი, როცა ქუჩაში გამოვდივარ და ეს ხალხის საოცარი სიყვარული მხდება და მეც მუხლებში უვარდები ყველას. მუხლებში უვარდები ყველას. მაგრამ აი ეს პრობლემა გადავჭერი ძალიან მარტივად, იმიტომ რომ სოციალურ ქსელში ძალიან ბევრი გამომწერი ყავს და რა თქმა უნდა ყველა თავის არს დაფიქსირებს. მოიგონე ესეთი რუბრიკა ხალხო, სადაც ნახევრად იუმორში ამ ყველაფერს ხსნი და ვაგებინე. ისე ადამიანებს ვაგებინებ, რომ ესე ანუ ყველას აქვს თავისი აზრის დაფიქსირება.
ხალხის უფლება ყველას აქვს. Მაგრამ ერთადერთ ხელ რაზეც ანუ ვერ გავუძელი და რაზეც ამასხა, ეს იყო ჩემს სიგამხრეზე შენიშვნები. ამახსოვს. ეს იყო ჩემს სიგამხრეზე შენიშვნები, რომელიც ჩვეულებრივად უცხო ადამიანები მოდიან, რა გამხდარი ხალ სახლში არ გაჭმევენ, ქშია, აი ეს. და ერთადერთი რამაც ვითმინე და ამასხა მე და ჩემს TikTok-ზე გამოვაცხე ძალიან დიდი ვიდეო, სადაც ანუ აი ეს ზიბარ, აი ეს ეს მიჭირავს, აი უკვე ვერც ვეღარ გავთვალე ეს რა ცოტა წესიერად დაჭდე. აი ეს პირდაპირ ჯუბობ და აი ჯუბობ. აი ჟარგონი უნდა თქვა, რომ ვიკაჩავე ჩეულებრივად, რომ აი ხალხო არ შეიძლება ადამიანს შენიშვნა მისცე. მარტო მე კი არა, ძალიან ბევრი ადამიანია, ვისაც წონა ზედმეტი, ვისაც ნაკლები წონა აქვს, ვიღაც ზედმეტ წონიას იქნება ძალიან მოწონს ეს თავისი წონა, ვისაც არ მოწონს. ანუ მითხარი რომ 1500 მასაჟი მჭირდება. ანუ მითხარი. იმიტომ რომ შეხარ. იმიტომ რომ თulis რო გჭირდება. იმიტომ რომ შეხარ, ჩემი ძალიან ახლო მეგობარი და მე გეტყვი და შენ ხო მეტყვი იმას რაც ანუ რატო თქვი? არა, მე ყოველთვის გეტყვი თუ რამე არ მომეწონება თქვი. მაგრამ მე ამას არ მივიღებ. მე ამას არ მივიღებ ადამიანებისგან, რომლებიც აი ესე უხეშად მეუბნებიან. არ შეიძლება ადამიანი როცა ვარ მშვიდად, კარგად და ჩემს ყავში მომწონ შემიძლია რომ ვარ ჯოხი, თუ შეიძლება დაევიქნები ჯოხი. თუ იმ ადამიანს მოწონს თავისი ზედმეტი კილოგრამები, დიდი მკერდი, დიდი იმას დააცადე. აუცილებლად იყოს დააცადეთ ხახო. თუ არ მოწონს, მიხედავს ის თვითონ თავის თავს რა. არ შეიძლება წონაზე შენიშვნის მიცემა, არ შეიძლება, არ შეიძლება მithmetes იმ ადამიანისთვის, ვისაც 1500 მასაჟი ჭირდება. კი, და რომელსაც რეალურად ჭირდება, ვადასტურა ყოველსა, მაგრამ ერთი რამის თქვა მინდა. აქ არ არის საუბარი მარტო ფიზიკურ რაღაცა. არა, ხო, ამას გაუძლებ რა და ადამიანი რომელიდანაც მე შენი აზრი ძალიან მაინტერესებს და მე შენ ძალიან მეწყინება შენგან, შენ თუ სიმართლეს არ მეტყვი შენგანაც. მე გითხარი დღეს სიმართლე. დღეს მითხრა სიმართლე, მაგრამ როგორ თქვი? ხო გითხარი, ამაზე გავაკეთე. აი რაღაცნაირად, მაგრამ შენ რო პირდაპირ მითხარ რუსკა მოიშორე, არ გიხდება. აუცილებლად დაგიხდება. შენ გიხსაღები. ნახე, მომისმინე, მე არ გიხდება, არც ფიქრობ ახლა უბრალოდ. რაღაც ახალ და გასხოვებულია. და ცოტათი უფრო ვიხრებოდი, რომ არ მომწონს, ვიდრე უფრო რომ მომწონს. ამიტომ გადავიღე ფოტო, რომ ცოტა სხვანაირად შემეხედა. მაგაზე არ ელაპარაკი. აა, ხშირად ვფიქრობ, როგორ უნდა მიუდგე ასეთ ადამიანებს, რომელიც თავს უფლებას აძლევენ, რომ დაი მე შენ რაღა გათხოვებს 50 წელს ასე ჭირდი საიდანც რო გათხოვება მიდა ეტარას. უშუალოდ იმიტომ ამბობ იმ რო გავიზარდე ასე. ჩაჩაჭდა უბრალოდ ახალი. ხო, ჩაჩდა. ხო. და მოიფიქრე ესეთი რა, მოიფიქრე კი არა, სიტუაცია მოიტანა. სიცილით, ღიმილით, იუმორით, დედას გეფიცები, ნებისმიერ აგრესიულ, გაბრაზებულ, რჩევებით გამზადებულ ადამიანს გააჩერებთ. და რამდენიმე მაგალითი მაქვს ასეთი Facebook-ზე, მაგალითად, ვინმე ეს რამდენს ლაპარაკობს, ამას რა გააჩერებს, დასოს კითხოს და მე რე თვითონ პასუხობს. აი ამაზე რა მემართება, არ იცით რომ მართლა ასეთი ვარ. და ესეთ ადამიანს ძალიან იშვიათად, მაგრამ პასუხობ ხომ, ანუ უხსნი ადეკვატურად, რატო შეიძლება მქონდეს კასკადი სიტყვების. და რომ უხსნი ხოლმე, ოღონდ სიყვარული და სუგულებით. მე ვინ ანუ კაშე რა საყვარელი ყოფილხარ? ანუ კეთილად ვამთავრებ ის ყველაფერი. ხო, ჩვენ ერთმანეთს ვაძლევთ ამის უფლებას, რომ ეს ყველაფერი გითხრათ. მაგრამ ხო ვაძლევთ ამის უფლებას ერთმანეთს. ანუ შენ თუ არ მიუხედავთ იმისა, რომ ჩემი ახლო მეგობარი, შენ თუ არ მომცემ ამის უფლებას, მე ხო ამას არასდროს არ მეუკარავ. ნახე, ახლო მეგობრობა უკვე ყველაფრის უფლებას გაძლევს. ხო. აი ყველაფრის უფლებას გაძლევს მისი ახლო მეგობრობა, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, ფორმას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და ახლა თუ შეიძლება ყველაზე გავრცელებულ შენიშვნის ფორმას შევეხები, რომელიც ახლა ორივესთვისაც ძალიან ახლო არის, ეს არის შენი დედობის მოვალეობის შესრულების დროს მიცემული შენიშვნა. აი ასე რატომ არაცია ბავშვ წინდა? შეხო კარგად გაცვია ქურთუკი? მე ჩემს წონას მალავ ქურთუკში, იმიტომ არ მაცვია რომ ცხელ. ამას ვერ უპასუხებ ყოველას ადამიანო, ანუ შენი შვილის ზრდის მეთოდში გეუბნებია რომ ჩააცვი ბავშვ წინდა, ნუ და ყავს ასე. აა დაალევინე წყალი. წყალს ჩვენ სულ ვასმევდით ბავშვს ერთი თვიდან და ექვსამდე რატო არასმევ ბავშვს წყალს? ეს კასკადი შენიშვნების ხა ძალიან ბევრია ჩემს ასაკშიც და ჩემს სტატუსშიც, როდესაც შეიძლება ადამიანი ცოტა მოგედიტოს. ამას გეუბნები. ეს არის საკითხი, სადაც თუ ჩემს მიმართ შენიშვნებზე რეაგირებ, რომ ხო აი რაღაცა პასუხობ ესე. ეს არის საკითხი, სადაც აი კარგავ თავს და ხდები მართლა ლომი, იმიტომ რომ მე ყველანაირ რესურსს ვდებ და ყველა დედა, არ არსებობს დედა, რომელიც
ყველანაირ რესურს არ დებს საკუთარი შვილის აღსდაში და მისი მეთოდის სწორად აღსდაში. ანუ შენ რო შენ თავს უფლებას აძლევ რო სხვის შვილს შენი შვილის აღსდის მეთოდი მოახვიო თავზე და მისცე შენიშნო ეს ყველაზე მტკივნეულია. ძალიან ბევრი გოგო მწერს და მხვდება რომელიც მეუბნება რომ აი ყველაზე გავრცელებული ხარ ასე ვთქვი წინდის გარეშე ბავშვები რომ აი როგორ უძლებ თვითონ ოჯახის წევრების და მერე ყველა მომსვლელი და დამხოდრის წნეხს ამასთან დაკავშირებით. მე ვერ გავუძელი და ჩავაცვი წინდა. იმიტომ რომ ის არის 17 წლის, 18, 19, 20-ის დღემდე, დღემდე. ვერ ზრდის საკუთარ შვილს. ისე როგორც უნდა. პედიატრის და სწორი გაიდლაინების მიხედვით. ეს ხო არ არის თვითონ რაღაცა გამოიგონა და ფეხით კიდებს ბავშვს, თუნდაც ფეხით კიდებდეს ის რაღაცა ნუ არსებობს ეგეთი მეთოდი ფეხები დაკიდების და ბავშვების ტრიაკი. ეს არის ძალიან რთული გასაცლები, ძალიან რთული მისაღები შენიშვნა არის და ძალიან არასწორია ადამიანთან ასე ურთიერთობა და მითითება მისი დედობის, მისი მეგობრობის და ასე შემდეგ. ამიტომ ჩემი დასკვნა ერთი არის. ნანიკოს ვეთახმები რომ სიყვარული და იუმორი ყველას პასუხის გაცემა შეიძლება. ყველას შეიძლება. შენი რაღაცა ნერვების მოშლის სწორად მიწოდებად შეიძლება იმისთვის რომ შენ აღარ გითხრან ეს შენიშვნა. ჩვენ გშოლის ჩვენი რაღაცა სტატუსი ასაკირო ადამიანებმა კიდევ უფრო დაგვინდონ და აი როგორც ზემოთ ხსენებულ დედებს ყველაფერზე შენიშვნას არ გვაძლევენ, მაგრამ მაინც მინდა რომ მორალი იყოს ერთი. ნებისმიერ თქვენ ოჯახის წევრსაც, ახალ რძალს, დედამთილს თუ მუს თუ აი ვისაც გინდათ რომ შვილი სახლიდან დაიწყოთ, მიაწოდოთ რაღაცა სწორი რჩევა, კითხეთ, აი კითხვით. აი ჩემზე მაგალითად ძალიან ჭრის. უი ნანუ, ესე რო აჭმევ, ეს სწორია, მართლა აი მე ესე ვაჭმევდი და იცი ეგრევე იმატებდა. აი ეგრევე მინდება იმის მეთოდის გაკეთება. ანუ რაღაცა შენთვის შენ რომ ადამიანად ჩაგაგდოს, შენი მეთოდი რომ მოგიწონოს და მე თავისიც რჩევა რომ მოგცეს, ეს ჩემთვის იდეალურია, მისაღებია. მე ასე ვაკეთებ, ყველას ვისთვისაც რაღაცის თქმა მინდა ჯერ ვაკეთებ, ვადიდებ ნის პლუსებზე ვამახვილებ ყურადღებას და სამეგრელო თავისას შვება ეს. ხო, ანუ რავი, სამეგრელოა თუ ადამიანზე ზრუნვა თუ დიპლომატია, რაც გინდათ და არ. არა, კეთამისვით. მაინც რთულია. კი, რთულია. მე მყავს მოზარდის შვილი და მოგეხსენებათ მოზარდები ცოტა სხვანაირად გამოიყურებიან, ვიდრე ჩვენი მენტალიტეტი, კულტურა აღზრდა იტევს. აქვს ტატუები, აქვს პირსინგები, აქვს ბევრი საყურები და ძალიან ხშირად თქვენგან მიმე როგორ აცვია ბავშვს. იცით როგორ აცვია? ზუსტად ისე როგორც მოსწონს. და მე კმაყოფილი ვარ და ვგიჟდები ჩემ შვილზე. ზუსტად ისეძე როგორიც არის. ნეტავ ყველასი შვილი იყოს ჩემნაირი. აბა რა, ჩემო სიცოცხლე, აბა რა. პრინციპში უნდა გითხრა რომ მართლა ძალიან საინტერესო თემა იყო და ძალიან მნიშვნელოვანი და აი მე ვხვდები რომ ეს რუბრიკა რომელიც ჩვენ ამ სეზონზე გვაქვს ეს წარმოდგენილი ქალების რუბრიკა ძალიან გვეხმარება ჩვენც და რაღაც ისეთ რაღაცებს ამოვთქოთ, რისი ამოთქოს ხანდახან გვიჭირს ხოლმე. ჩვენც გვიჭირს და ჩვენც მენასაც და ეხა დარწმუნებული ვარ რომ ძალიან კარგი ხო და მადლობა შენ ამ თემისთვის ძალიან, იმიტომ რომ სხვათა შორის ერთ საც ვიტყვი, წინა თემა რაზეც ვისაუბრეთ ჩვენ, ეს იყო ბეიბი ბლუზი, ძალიან ბევრი ადამიანმა მომწერა, ძალიან ბევრი ძალიან დიდი გამოხმაურება, ძალიან ბევრი ადამიანს დავაყვალიანე, ძალიან, იმიტომ რომ ყოველას გავეცი აბსოლუტურად პასუხი და ძალიან მიხარია რომ აი ეს ჩვენი რუბრიკა, აი ესე კარგად მოქმედებს ადამიანებზე და ჩვენზეც პრინციპში და ახლა ჩემი სიყვარულის დრო არის, ჩემი ცხოვრების დრო არის. ჩემი სიყვარული რო არ არის თუ მეორე ჩემი სიყვარული ყავს აგერ ჩემი ნოდარი არის, მარტო წარმოდგენილი, ჩემო ნოდა, ჩემო გვაპა, სინიორინა. მე უკომენტაროთ, მე სიტყვა საერთოდ ვერაფერს ვერ ვიტყვი, ეხლა ისეთი შეფასებით დაიწყე სენიორიტა გვაპა. ხო და თან შეგავ, ხო და შეგავ. მარტო ხარ, მარტო ხარ და აბა გისმენ. მარტო ვარ, სამწუხაროდ დღეს შესუსტებული შემადგენლობით ვარ. ვართ სპორტი, ასე ვთქვა, დიმა საპატიო მიზეზების გამო არ იქნება დღეს გადაცემა. თავარი თემა იქნება რაგბი, როგორც იცით, ჩავმა ლომა ტრადიცია არ დაარღვია და ესპანეთის იბერიანს აესე ერთი ხელის ამოსუნ თქვით, ასე ვთქვათ, გადასმით მოუგო ძალიან წყნარად შვიდათ და დღეს ჩვენ გვეყოლება სწორედ შავილომის კაპიტანი ლუკა ივანიშვილი და პირველ ნაწილში ვისაუბრებთ სწორედ რაგბზე. მეორე ნახევარში უკვე გადავალთ ფეხბურთზე, მიმოვიხილავთ ჩვენს ლეგიონერებზე და კარგი გადაცემა იქნება უბრალოდ მაინც რაღაცა მაკლი, ეს რაღაცა არის მთავარი დიმა, იმიტომ რომ მასთან ერთად მიყვარს ხოლმე გადაცემის წავყანა. დიდი მადლობა ნოდარ, მე მიხარია რომ რაგბზე ისაუბრებთ, ძალიან მიხარია. ცოტა ხანში თქვენი ხილავთ ნოდართან ერთად სპორტს და ახლა გეტყვით რომ ხვალ
Zustat ozda orsadze, mega show, megebis mega show. Ეს არის ახალი სიტყვა აბსოლუტურად. Ქართულ ტელესივრცეშიც და ზოგადად. Cover Show-ს მეოთხე გასაგიჟებელი ეპიზოდი გელოდებათ. Აუცილებლად უნდა ჩაუშვათ, იმიტომ რომ საოცარი ნაკადია, საოცარი მომღერლების და ძალიან დიდი სიამოვნება გელოდებათ. მეც მომინდა მომღერლობა და ამ სცენაზე დგომა ისეთ საოცარი სცენაზე. Ხოცე ყოველდღე ხოხა ნახვამდის ჩვენ გეფჩდობებით ზუსტად ერთი კვირით. ვიყარხართ გვენი მედებით. Ამათ ხომ ნახვამდის შემდეგ შემოდით სამის ნახევარზე.